რაც შეეხება მეორე ნაწილს, რა მტკიცებულებები არსებობს. გიორგი ტერიშვილს ედავებიან, რომ ისროლა ვიდეო ჩანაწერის თანახმად მუყაოს საგანი, ანუ გასროლილი ფეიერვერკი, ეგრეთ წოდებული, სველი სპეცრაზების მიმართულებით. მაგრამ ვიდეო ჩანაწერში მამაკაცი, რომელიც ამას აკეთებს, საერთოდ არ აღწევს სპეცრაზმამდე და ეცემა ძირს. ანუ და ვერც ერთი პოლიციელი ვერ ამბობს, რომ გიორგი ტერიშვილმა დააზიანა მუყაოს ქაღალდი. შემოდი დავიწყოთ იქედან, რომ ეს მუყაოს ქაღალდი რომ წესროლა არ არის ისეთი საგანი, რომელთაც შეგიძლია დააზიანო ადამიანი. მეორე, ეს არ არის ისეთი საგანი, რომელთაც შეგიძლია პარლამენტი დააზიანო, ანუ გულისხმობ ქვებს. და მესამე, ეს არ არის ისეთი საგანი და ყველაზე მთავარი, პოლიციელები, რომლებიც მოდიან, ყველა ამბობს, რომ მე მუყაოს ქაღალდი არ მომხვედრია. ანუ ყველა ამბობს, რომ მოხდა ქვა. ხოლო გიორგის არ ედავებიან ქვის როლას. ამიტომ ჩვენ გვაქვს ორი ყველაზე მარტივი არგუმენტი აქ, რომ პირველი, რომც დადასტურდეს, რომ ეს გიორგია, რომც თქვათ, რომ ეხლა გითხრათ, რომ დი, ჩვენ ვართ. დაუდასტუროთ ეს მოცემულობა, მას არავისთვის არანაირი ზიანი არ მიუყენებია და არც ერთ იქ სხვა პირს არ იცნობს. თუ ჩვენ ჩავთვლით საჭიროდ, რომ იქ უბრალოდ არანაცნობი, უცნობი ადამიანები იკრიბებოდნენ და გამოხატავდნენ პროტესტს სპეცრაზმის მიმართ და ორგანიზებულობას ვერ დაადასტურებს სასამართლო და პოლიცია ვერ ადასტურებს, ვისი ქვა მოხდა და ვერ ამოიცნო ვერც ერთი პირი პოლიციის თანამშრომელი. მაშინ სასამართლოს ერთადერთი გზა რჩება, რომ გამოიტანოს გამომართლებელი განაჩენი ამ პირების მიმართ.